იზრუნე ჯიგ თავაზობთ. საქართველოში მცხოვრებ ნებისმიერ ოჯახზე მორგებულ მომსახურების პაკეტებს. საბაზო პაკეტით მზრუნველი ოჯახები იღებენ. თემატურად მრავალფეროვან საგნობრივ ტესტებს. აგროვებენ სტატუს ვარსკვლავებს და წარმატების დიპლომებს. VIP პაკეტით კი ზრუნველი ოჯახებისთვის დამატებით ხელმისაწვდომია შვილის განვითარების ვიზუალური გრაფიკები, კვლევები და რეკომენდაციები. კლასის ტიტულების მოპოვება და მასწავლებელთა წამახალისებელი ფონდი კი განსაკუთრებით საინტერესოა ზრუნველი დამრიგებლებისთვისაც. დათო გსურთ თქვენს შვილს იზრუნე ჯიმ ინდივიდუალური ყურადღება მიაქციოს, მაშინ სწორედ თქვენთვის ინდივიდუალური პაკეტი გვაქვს. თქვენ გეყოლებათ ბავშვის განათლების პირადი მენეჯერი, ვისთანაც პირდაპირი კომუნიკაცია დაგეხმარებათ შვილის განათლების მოტივაციაში. აირჩიეთ სასურველი პაკეტი და ერთად ვიზრუნოთ შვილებზე განსაკუთრებულად. ოჯახი, ბავშვი, სკოლა და იზრუნე ჯიმ.